მოდი ჯერ ამ კაკედან დავიწყებ. მაცხოვრის სიტყვებია სახარებიდან, მოკლედ ასეთი და ამის განმარტება ითხოვა. ჭეშმარიტად გეუბნები თქვენ. დედისაგან შობილი არავინ აღმდგარა ივანე ნათლისმცემელზე უმეტეს. ხოლო ცათასასუფეველში უმცირესიც მასზე უმეტესია. ანუ აქ ახლა რაზეა ლაპარაკი ისეთ. იმაზე კი არა რომ ცათასასუფეველში ყველაზე პატარა ივანე, არა ამაზე კი არა. აქ საუბარია იმაზე რომ ადამიანებს უფრო დიდად ვისაც ეჩვენებოდა ივანე ნათლისმცემელი. მაცხოვარი ამბობს, რომ მე მასზე დიდი ვარ. თუმცა დედათაგან ნაშობთა შორისო მასზე დიდი არავინ არ არის. აქ რა თქმა უნდა არ იგულისხმება არც იესო ქრისტე და არ იგულისხმება ასევე ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი, რომელიც არის უმაგალითო, ესე იგი მას ვერავის და ვერაფერს ვერ შეადრის, ცალკე მოვლენა არის, ცალკე საუბარი შეიძლება იმაზე, ისე რომ აქ იოანეზე როდესაც საუბრობს, ერთი მხრივ ამბობს, რომ ის ძალიან დიდია, მაგრამ ის დიდიც კი ჩემს წინაშე არის პატარა. აი ეს დაახლოებით ამ კონტექსტში შეიძლება გაიგო. ვინაიდან ივანე ნათლისმცემლიდან მოყოლებული დღემდე ცათასასუფეველი ძალით იღება. ანუ ეს ახალი ქართული ცოტა ძალიან ცუდი თარგმანი არის ხოლმე ზოგადად. და ძალის ხმეველნი მიიტაცებენ მასო. და ახლა შეკითხვა, რატომ არის ყველაზე უმცირესიო და ამაზე ჩვენ ვთქვით და რას ნიშნავს ძალით იღება? ძალის ხმეველნი მიიტაცებენ მას. უფალი ამბობს, რომ ცათასასუფეველი იძულების და რომელმან აიძულოს, მან მიიტაცოს იგიო. ძველქართულად ასე. ანუ რა იძულებაზე ახლა ლაპარაკი? ჩვენ აი ხშირად ერთმანეთს ვაიძულებთ ძირითადად, აი რომ დავფიქრდეთ, ოჯახის წევრებს ვაიძულებთ, ჩვენ ეს გააკეთე. კი, შეიძლება იცი რომ რაღაცა კარგია, მაგრამ ის რომ იმ სიძულებით გააკეთებინო, ეგ უკვე აღარ არის. უბრალოდ შედეგს ვერ მიიღებს ადამიანი ამით. შედეგს ვერ მიიღებს. მაგრამ თუ ადამიანმა შეძლო და თავისი თავი აიძულა, მაშინ შედეგს მიიღებს. ახლა შეიძლება იცი რომ რაღაცა საქციელი კარგია და შენ შვილს აიძულებ რომ გააკეთოს. ეს იგივეა რომ აი სიტყვაზე ავტომობილი რომელსაც ძრავი გაფუჭებული აქვს მიაწერო აღმართზე აიყვანო. მაგრამ როდესაც ადამიანი საკუთარ თავს აიძულებს, ეს იგივეა რომ მას ძრავი კარგი ქონდეს და თვითონვე ავიდეს. შეეცადოს რომ ავიდეს. ხო რა მხელა განსხვავება? ერთ შემთხვევაში ძალიან დიდი ძალის ხმა გჭირდება და შედეგს მაინც ვერ მიაღწევ, ან თუ მიაღწევ რაღაცა პატარა მონაკვეთი. აქაც რაღაც დროის რაღაც მონაკვეთში დაგიჯერებს შენი შიშით თუ შენი ხათრით თუ რაღაცით, ან იმის გამო რომ კიდე არ უსაყვედურო თუ კიდე არ უჩიჩინო, რაღაცას გააკეთებს, დაგანახებს მაინც. მაგრამ აი ხანგრძლივ პერიოდში ეს იძულება არ გამოდგება. არც მაშინ როცა ის უკვე იმას აქვს მიაღწევს, რომ შენ უკვე აღარ მოგისმის. შეიძლება ეხა პატარა ბავშვს უთხრა გააკეთებინო. მაგრამ ეხა ამ ხელაკაც რაღა უნდა დააძალოს შოფელმა და რა უნდა გააკეთებინოს. მაგრამ თვითონ თუ დააძალებს საკუთარ თავს, მაშინ გამო. გუშინ საუბრობდით, ერთი კარგი კაცი ამბობდა, რომ წარმატების გზაო ეს არისო დისკომფორტის გზაო. ყველაფერს, აი რო დააკვირდეს კაცი. ეხა იქ ჩვენ სპორტზე საუბრობდით, მაგრამ მით უმეტეს სულიერ საკითხებში. თუ გინდა რომ ადამიანმა რაღაცა წარმატებას მიაღწიო, შენს თავს თუ დისკომფორტი არ შეუქმენ, ისე ვერ მიაღწევ. დისკომფორტი თვით მიზანი კი არ არის. მიზანი ის არის წარმატება დაუშვათ. მაგრამ დისკომფორტი არის გზა. ახლა სპორტსმენმა თუ ზომაზე მეტი იძინა, ან ზომაზე მეტი იფხიზლა, არც ერთი არ ვარგა და არც მეორე. ზომაზე მეტი ჭამა, ან ძალიან ცოტა ჭამა, აი არ არის. დისკომფორტი, კომფორტი ის არის, რომ რამდენი ჩვენ გინდა იმდენს დაიძინებ, რამდენი ჩვენ გინდა იმდენს გაერთობით წახვალ, იმდენს შეჭამ, მაგრამ დისკომფორტი ის არის, რომ რამდენი საქმე სჭირდება, შენს თავს ის მოსთხოვო.
შენ შეიძლება რაღაც მომენტში აღარ გინდა ვარჯიში, მაგრამ უნდა დააძალო და ივარჯიშო. შეიძლება რაღაც მომენტში გინდა რომ ვარჯიშის ნაცვლად აი მეგობრები მიდიან სადღაც და წახვიდე, მაგრამ შენი თავი უნდა აიძულო და დატოვო და ავარჯიშო. თუ გინდა წარმატებ. თორე ეგრე აქეთ იქით სიარულიც, კარგი ჭამასმა და კარგი მოლხენა და ძილიც და დასვენებაც არ მოიტანს შედეგს. ანუ ეს კომფორტი არ მოიტანს. როგორ ამბობს დავით გურამიშვილი, სწავლის ძირი მწარე არის, კენწეროში გატკბილდება. თუ ადამიანს ძირშივე ის სიტკბა უნდა, რომ მოდი ბარემ აქაც მოვილხენ და რაღაცა, ის ვერასდროს იმ სიტკბოს ვერ მიაღწევს, რაც მაღლა ელოდებოდა. ასე რომ, მეტუმეტეს სულიერ საკითხებში, შენ უნდა აიძულო შენი თავი. უნდა მიაჩვიო რაღაცას, მიაჩვიო, თორე ესე არ გამოვა. იმიტომაც არის, რომ მარხვის პერიოდში ადამიანები მარხულობენ, რომ ჯერ ამ მცირედით დაიწყონ. ეს მცირედია სინამდვილეში, რო ვთქვათ. ახლა როგორ შეიკავებს კაცი მრისხანებიდან თავს, თუ რაღაცა ხაჭაპური მოეწონა და იმის ჭამისგან ვერ იკავებს თავს. ჯერ რაღაცა აქ თუ არ ავარჯიშა საკუთარი თავი, იმ უფრო მეტში, იმ სულიერ ბრძოლაში უფრო ძნელი იქნება. ეს ხორციელი თუ ვერ დაძლია რა თავიდან, იმ სულიაში კიდე უფრო მეტად ძნელი იქნება. და იქ რომ წერია, რომ მიიტაცებს სასუფეველს, განა ვინმესას კი არ მიიტაცებს, საკუთარს მიიტაცებს. საკუთარ სასუფეველს მოიპოვებს, ამით მოიპოვებს. ეს ცოტა ისეთი ნათქვამია, სასუფეველი ღვთის მადლი არის, ღმერთი აცხონებს ადამიანს. მაგრამ ადამიანი თავისი მოღვაწეობით ღმერთს აჩვენებს, რომ აი მე ასე მინდა შენთან ერთად ყოფნა. აი ეს შემიძლია დავთმო შენი გულისთვის. ამდენი მინდა რომ შევწირო შენს სახურებას, იგივე ლოცვა იქნება, იგივე. აი მაგალითად წმინდა პაისი ათონელს ეკითხებიან, რომ თუ შეიძლება რომ ადამიანი ლოცვის დროს დაჯდესო. და ძალიან საინტერესო რამეს პასუხობს. ახლა ჩვენ ვიცით რომ შეიძლება რაღაცა მომენტში კიდევაც ჩამოჯდე, ასე წაიკითხო ფეხზე და ის პასუხობს: გააჩნია რამდენი უნდა რომ შეწიროს ღმერთს. აი ძალიან მნიშვნელოვანი პასუხია. შენ შეიძლება ჩამოჯდომა გინდა და იტყვირო მოდი ჩამოჯდები და ასეც ვილოცე, მაგრამ ეგ ის არ იქნება ფეხზე რო იდგები და ისე ილოცე. გააჩნია რამდენი გინდა რომ შეწირო. ანუ შენ აირჩიე. კი ბატონ, იმ ჩამოჯდარსაც მოგისმენს ღმერთი, მაგრამ იქნებ უფრო მეტი გინდა რომ შეწირო. და ადგები და იმ ფეხზე დგომასაც, იმ თავის საკუთარ თავის იძულებასაც ღმერთი შეიწიროს. ახლა ვინმე შეიძლება თქვას, რომ რო ჩამოჯდები, უფრო გულისყურით ვილოცებ. არც ეს არ არის გარანტი. რო ჩამოჯდები, უფრო გულისყურით შეიძლება ვერ ვილოცო. მაგრამ იმ ფეხზე დგომასაც შეიწიროს. მე ახლა ამით იმის თქმა კი არ მინდა, რომ თუ იმეს ახლა უჭირს, არ ჩამოჯდეს და მაინც და მაინც იდგეს და ფეხებზე იფიქროს ვიდრე ლოცვაზე. მაგრამ უბრალოდ აი რამდენი გინდა რომ შეწირო. იგივე მარხვაში. შეიძლება შენ გძნობ რაღაც სუსტად ხარ და კიდევაც გითხარ რომ აი გაიხსნელი ამეთი ეს ჭამე ის ჭამე. ოღონ იმდენი რომ ჯანმრთელობა არ დაიზიანო. პირის გემოსთვის კი არა. აი ჯანმრთელობა რო არ დაიზიანო და თან ისე ემსახურო ღმერთს. მაგრამ შენ იქნებ უფრო მეტი გინდა რომ შეწირო ღმერთს. აი ამაზე ალბათ შენს დამოკიდებულებაზე ალაპარაკი. და ყველაფერი მაინც მიდის იქ აბელთან და კაენთან. ერთმას შეწირო, მეორემას შეწირო. და ვინ როგორ შეწირა, ამით გამოჩნდა ვის როგორ უყვარდა ღმერთი. ვინ რა დათმო ღმერთის გულისთვის. აი ამაზე ლაპარაკი. მე შეიძლება ახლა შენ რა ქვია უკრო კაცო? გიორგი. აი დავუშვათ გიორგის აქვს ახლა დაბადების დღე. ხო და მე შემიძლია რომ ეს ფურცელი მიუტანო გიორგის სიტყვაზე რა, პირობითად დაბადების დღეზე მიუტანო, ვალი მოვიხადო რომ საჩუქრად ჩამეთვალოს. შემიძლია ეს მიუტანო და გიორგი უკმაყოფილო არ იქნება, იმიტომ რომ ამასაც საჩუქარი ჰქვია და მივეც. მაგრამ ეს იმდენად არ მიყვარს ახლა, ბევრი არაფერი არ არის ახლა ეს ჩემთვის. ანუ რაღაცა ნივთი, რომელიც შეიძლება ჩემთვის აი ამ ფურცლის ფასი იყოს მეტი არაფერი, მაგრამ ნუ საჩუქარი ერქოს მიუტანო. მაგრამ შეიძლება აი ეს გლობუსი ძალიან მიყვარს მაგრამ და ეს მიუტანე გიორგის. გიორგი შეიძლება ორივე ერთნაირად აღიქვა, იმიტომ რომ მან რა იცის ჩემს გულში რა ხდება. მაგრამ აი ამ ნივთებმა გამოაჩინეს, პირველ რიგში მე დამანახეს
გიორგი როგორ მიყვარდა. ეს მითაი ამაზე ალაპარაკი. მე დამანახეს. შეიძლება მე ვტყუდებოდი მანამდე, მაგრამ აი ამ მოქმედებამ გამოაშკარავა მე როგორ მიყვარს გიორგი. ამაზე ალაპარაკი. თორე შეიძლება ვიღაცამ ასეთი მიიტანოს, მაგრამ ეს მისთვის ძალიან ძირფასი იყოს. იმიტომ რომ მეტი არ ქონდა, შესაძლებლობა არ ქონდა. ახლა ქრიუვან ქალმა რო ორი ლეპტა ჩააგდო შესაწირის ყუთში, სხვა მდიდრებმა რო ბევრი ჩაყარეს, მათ ხო არ მარა თქვა რომ ამ ქალმა ყველაზე მეტი ჩაყარა. რატო? იმიტომ რომ ამან თავისი ნაკლულევანებისაგან ჩააგდო. ანუ მეტი არ ქონდა, რაც ქონდაო, სულ მოიტანა და ჩააგდო. აი ორი ხუთთეთრიანი სიტყვაზე დღევანდელი გაგებით. და სხვებმაო თავისი მოჭარბებულიდან ჩააგდეს. ახლა მაგალითად აი იგივე ჩვენ წინაზე საუბრობდით საკვირაო სკოლის მშენებლობაზე. ბევრმა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა, ზოგმა ბევრი, ზოგმა მცირე. მაგრამ ვინ იცის, ვინც ერთი ლარი გადმორიცხა, ერთი. იმიტომ რომ იქ უფრო ნაკლები ვერ იცხა. იქნებ იმან ყველაზე მეტი გააკეთა. თავის გულში იქნებ ყველაზე მეტი გააკეთა. იშვიათად, მაგრამ აქაც მოდის ხომ ერთი ბავში, ჩემი მოსწავლეა გიმნაზიაში და რო ეს ვიდეო რო გავაკეთეთ თავის დროზე, რავი, რამდენი თვე გავიდა 7 თვე 8 თვის წინ, რო ვიწყებდით იმის შენებლობას, რო გაჩერებულები ვიყავით. თქვით რომ ყველა შეგიძლიათ თითო აგური დადოთ ამ შენებლობაში და მივედი და კლასში დავხვდა ესე გაღიმებული სახით. მაშინ იყო მესამე კლასი იყო ახალი გადასული. მესამე კლასელი ბავშვი. მამო, მეც მინდაო რომ მასწავლებელო ერთი აგური მეც მინდა რომ დავდო. და მოიტანა რაღაც ქონდა 20 ევრო და 10 ლარი თუ რაღაც ქონდა მოგროვი. რა არის მეთქი, დედამ გამოგატანა და არაო, ესო მე მინდაო რომ დავდო ჩემი აგური. აი ნახეთ, აი ამ ბავშვური გულწრფელობით გააკეთა ეს. და ვინ იცის, ამა ყველაზე მეტი გააკეთა, არ ვიცი ჩვენ. ჩვენ ადამიანების გულებში ხო ვერ ვიხედებით. ვიღაცამ შეიძლება სიტყვაზე მოვიდა და იშრომა. ვიღაცამ გაიარა და თქვა რომ ღმერთო, შენ უშველე ამათ. იმიტომ რომ შეიძლება არც დრო აქვს იმას, თავისი ოჯახური პირობებიდან გამომდინარე სამუშაოდან გამომდინარე, შეიძლება არც დრო აქვს, რეალურად შეიძლება არა აქვს დრო. ის კი არა, არამცალია და არა აქვს დრო. შეიძლება არც შესაძლებლობა აქვს, არაფერი. მაგრამ გაიარა და აი კეთილი გული თქვა რომ ღმერთო, შენ უშველე ამათ. და შეიძლება ეს ნათქვამ ვერავინ ვერ გაიგონა. მაგრამ შეიძლება ამისი ყველაზე მეტად შეიწირა. აი ამას წინათ აქ მეუფე ანდრია ბრძანდებოდა. წმინდა ბარბარეს ტაძარი რო გაიხსნა და ერთი საოცარი ისტორია მოყვა, მე ბოლოში მოვისმინე. თავიდან ბოლომდე ვერა. მოკლედ რაღაცა სახს აშენებდნენ, თუ არავწები სამეგრელოში ხდებოდა. სახს აშენებდნენ და სახურავის გადახურვა ისე იყო, რომ გადახადეს ეს სახურავი. და სანამ ახალს გადაახურავდნენ, მოკლედ ვერ მოასწრეს, დაუღამდათ. და ერთი ბავშვი იხსენებდა, თუ არავწდები, ერთი მოხუცი კაცი იყო და ისე, რომ ამას ვერავინ ვერ გაიგებდა, ამ ბავშვმაც შემთხვევით ყური მოკრა. თქვა რომ ღმერთო, დღესო არ იწვიმოს, ამაღამ არ იწვიმოს. აი თავი კი არ გამოვიდა და კი არ გამოაცხადა, რომ აი მე ამას ვამბობ, რომ ეტა არ იწვიმოს და ესეთი გულკეთილი კაცო რა. თავისთვის თქვა რომ ღმერთო, არ იწვიმოს, რომ ამათ არ დაუზიანდეთ რამე. ხო და ეს ამ ადამიანმა გაიგონა, ისიც აი ძალიან ჩუმად ესე ნათქვა. აი ამ კეთილი გულით ნათქვამს, იქნებ ღმერთი ყველაზე მეტად იწირავს. იმიტომ რომ ვისაც რა აქვს იმას აკეთებს, რა შეეძლო ამ კაცს გააკეთებინა, ხო ვერაფერს ვერ გააკეთებს. მაგრამ აი რაც შეეძლო ის გააკეთა, ილოცა რომ ღმერთო, შენ უშველე რომ არ იწვიმოს ამან. აქაც ესე ვიღაცა თუ მაგას იტყვის, რომ ღმერთო, შენ უშველე ააშენებინე, ეგეც უკვე მისგან შეიწირება. სხვა რაღაცაზე დავიწყეთ და სხვაგან გადავედით. მაგრამ რა ვუყოთ. როგორ უნდა მივაღწიოთ ნამდვილ სინანულს და თავმდაბლობას? ერთი ასეთი რაღაც მახსენდება. ბერები საუბრობენ და ერთი ეუბნება რომ ჩაი ხوار დაგველიაო და მოდიო დავლიოთ ჩაი.
რომელი დავლიოთო, მწანე თუ შავიო? შენ რომელიც გინდა. Არა, შენ რომელსაც სიტყვის დავლიოთო. მოკლედ იმანც არა შენ რომელსაც სიტყვი, არა შენ რომელსაც სიტყვი. მე ერთ-ერთმა თქვა რომ მოდიო მწანე ჩაი დავლიოთო და მეორე ეუბნება, შავი ხوار დაგველიაო. ხო და აი წარმოიდგინეთ რა. თავმდაბლობა ისაა, რომ როიტყვი, რომ კი ბატონო, ეგრე გავაკეთ. და ისიც თავმდაბლობაა, რომ როგე კითხებიან, რომ რომელი გინდა, შენ თქვა, რომელიც გინდა. ხო. თუ ორივე იყო და შენ რომელიც გინდა, შენ რომელიც გინდა, ეგ არ იქნებოდა. წმინდა ბასილი დიდი მივიდა ერთ-ერთ მონასტერში და ეს დიდი მღვდელმთავარია, წარმოედგინეთ, არის მღვდელმთავარი, მთავარ ეპისკოპოსი, რომელსაც ევალებოდა მზრუნველობა 50 ეპარქიაზე, 50 ეპისკოპოსი ემორჩილებოდა მას. აი მთავარ ეპისკოპოსი ამას ნიშნავდა რა. ჩვენთან სხვაგვარად არის ეს წოდებები, მაგრამ აი საბერძნეთში დღემდე ესეა შემორჩენილი. ხო და წარმოედგინეთ, ესეთი კაცი მივიდა ერთ-ერთ ტაძარში, ერთ-ერთ მონასტერში. და უთხრა წინამძღვარს, რომ არისო აქო ვინმე, ვისაც სულის ცხონება უნდაო. და წინამძღვარი ეუბნება, კი აქო ყველას სულის ცხონება გვინდა. მაგრამ წმინდა ბასილი დიდი სხვა რაღაცას ეკითხებოდა, თუ ნამდვილად არის ისეთიო, ვინც ამ გზაზე დგას. და მერე მოიყვანა ერთ-ერთი ბერი და უთხრა, რომ დაგიძახებო, როცა აი რა უთხრა, იცი რომ წყალი მოიტანე. ახლა მორჩილია თუ ბერია, წყალი მოიტანეო და მოიტანა წყალი და გამომშვირე ხელებიო, უნდა დაგბანო. ეს მღვდელმთავარი ეუბნებოდა. იმანაც, ნუ ჯერ ამან დაბანა მღვდელმთავარს და მერე მოთხრა, ხო შენც უნდა დაგბანო. მერე ამანაც გაუშვირა ხელები და დაბანა. და მერე უთხრა, რომ წადიო და თავის დროზე დაგიძახებო და უნდა გაკურთხო და აკურთხა ეს დიაკვნად და თან წაიყვანა. ასეთი ისტორია არსებობს. ახლა მე რატო ამბობ ამას? იმასაც, რომ ხელები გაუშვირო და მღვდელმთავარმა დაგისხას და დაიბანო, ძალიან დიდი თავმდაბლობა ჭირდება. რომ არ დაიწყო იქ არა როგორ გეკადრებათ და რაღაცა და რაღაცა. ხო ხდებით აი რას ვამბობ რა. იქ მორჩილება გამოიჩინა, მორჩილება გამოიჩინა. კი. იმიტომ რომ ადამიანი როდესაც მორჩილია, ღმერთის მორჩილი, ღვთის ნებას ეძებს. ეს თამდაბალი ადამიანი დაუწყებს ძებნას. თორე ვინც იცის რომ თვითონ უფრო კარგად გააკეთებს, მე ხო ეს ვიცი. მაგრამ ვისაც გონია რომ ღმერთის გარეშე ვერაფერს ვერ გააკეთებს, ანუ თამდაბალია, ის მორჩილიც იქნება, იყოს უფალო ნება შენი. მე ასე მგონია, მაგრამ იქნებასი არ არის მე როგორც გონი. და როდესაც ადამიანი, აი მე იმ დღესაც საუბრობდი, თამდაბლობა რა არის? როდესაც ადამიანი ადეკვატურად აღიქვამს თავის თავს, ისე უყურებს თავის თავს, რაც სინამდვილეში არის. ახლა აი იმ დღეს ფოთლები მქონდა მოტანი. ეს ფოთოლი, რომელიც ხეზე არ იქნება დაკავშირებული ხესთან, მოწყვეტილი იქნება. აა ორშაბათს მოწყვიტეთ და დღეს უკვე გამხმარი იყო. ის თერაპევტს ვერ გააკეთებს, აღარ გაიხარებს, ასე რომ ვთქვით. და ადამიანს, რომელიც სიცოცხლის წყაროსთან არ იქნება დაკავშირებული, ანუ ღმერთთან მიმოლი არ იქნება, რა, ისიც ვერ გაიხარებს, გახმება, გამოელევა ის ენერგიები, ყველანაირი სულიერის და ფიზიკური ენერგიაც. და ადამიანი ამას რო აცნობიერებს, რომ მე ღმერთის გარეშე ვერაფერს ვერ გავაკეთებ, ეს არის თამდაბალი. ნეტარიყვნენ გლახაკნი სულით, ანუ გლახაკი ვინ არის, ვინც მუდამ სხვებისგან ითხოვს რაღაცას. აქაც სულიერად გლახაკია ესეთი, ვინც ითხოვს, რომ ღმერთო, შენს გარეშე მე ვერაფერს ვერ გავაკეთებ. შენს გარეშე მე არაფერი არა ვარ. და როდესაც ადამიანი ამას აცნობიერებს, ანუ ასე აღიქვამს თავის თავს, ეს არის თამდაბალი. ის აღარ იყო ყლოჩინავებს, რომ მე ასეთი ვარ და მე ისეთი ვარ. მე რაც ვარ, ღვთისგანა ვარ ასეთი იტყვის და მაშინ რაღაა საამაყო? თუ ყველაფერი ის, რაც ჩემში კარგია, ღვთისგან არის, მაშინ მე რიღათი უნდა ვიამაყო? ერთადერთი მრჩება, რომ მადლობა უთხრა ღმერთს. და ის, რის გამო, რითაც მე ღმერთი მაჯილდოებს, ეს ჩემთვის გახდება უკვე მიზეზი არა ამპარტავნებისა, არამედ მიზეზი პასუხისგებ ერთი მხრივ მადლიერებისა, რომ მადლობა ღმერთო, რომ ამით დამაჯილდო, და მეორე კიდე პასუხისგებლობისა, რომ ღმერთმა რადგან შენ მოგცა რაღაცა, ის შემთხვევით არავის არაფერს არ აძლევს.
შეიძლება რაღაცა მისია დაგაკისრა. ამ ნიჭთან ერთად რაც მან გიბოძა, რაღაცა მისია დაგაკისრა. ყველა ადამიანი რაღაცა მისიით მოდის ამ წუთისოფელში. დროს ატარებლად და გასართობად და მოსალხელად ღმერთი არავის არ გზავნის. ყველას რაღაცა მისია აქვს და ეს სახარებიდან ძალიან კარგად ჩანს. ვიღაცას 5 ტალანტი მისცა, ვიღაცას 2, ვიღაცას 1. ადამიანმა უნდა აღმოაჩინოს ნეტა ჩემგან ღმერთი რას მოელის. რისთვის ვარ მე? რა არის ჩემი საკეთებელი? ანუ რაში უნდა დავემორჩილო ღმერთს? ღვთისნება რა არის ჩემს? და აი ამას თუ ეძებს ყოველდღიურად ადამიანი, ეს ძალიან კარგია. ესე იგი ღმერთს ემორჩილება და ღვთისკენ მიმავალ გზაზე დგას, ვინც ამას ეძებს. და სინანული რა არის კიდე? რაშიც ხედავს, რომ ის ღმერთს ვერ გამოადგა რაღაცის გამო, თავისი უძლურების გამო, რაღაც ცოდვაში ჩავარდა რაღაც. აი ამას რო ნანობს, რომ ღმერთო, მე ვერავარ ისეთი ერთგული, როგორც ქრისტიანს ეკადრება. ვერავარ ისეთი გულმოდგინე, ვერავარ ისეთი მოსიყვარულე, ისეთი თამდაბალი საკუთარ თავში, რომ ამას აღმოაჩენს და ამას ძალიან ეხმარება განმარტოება. განმარტოება. მეტუმეტეს აი მონასტერში ახლა არის ამისი პირობა რაღაცა, მაგრამ საერო ცხოვრებაში ადამიანმა თვითონ უნდა შეიქმნას ეს პირობა. რაღაცა დრო გამოყოს განმარტოებისთვის. რომ ფიქრის დრო ქონდეს, დაფიქრდეს. განმარტოლოცისთვის კი არ უნდა განმარტოვდეს, არამედ უბრალოდ უნდა განმარტოვდეს და იფიქროს ვინა ვარ, საიდან მოვედი, სად მივდივარ. სრო ამბობს დავით გურამიშვილი, არა? ყმაწვილი უნდა სწავლობდეს საცნობლად თავი სადაო. ვინ არის სიდან მოსულა, სად არის წავა სადაო. აი ამ ეს ოთხი შეკითხვა მუდამ უნდა იყოს ადამიანში, არა მარტო ყმაწვილში, არამედ ყველაში. ვინ არის, საიდან მოვიდა, ახლა სად არის და სად უნდა წავიდეს საბოლოო ჯამში. აი ამაზე უნდა დაფიქრდეს და აღმოაჩენს, რომ ის, რასაც ვერ აკეთებს ღვთის წინაშე სწორად, ეს ყველაფერი მას ღმერთისთან მისასვლელ გზაზე ხელს უშლის. და აი ამას ნანობს ადამიანი. და კიდე უნდა ნანობდეს არა იმას, რომ მაგალითად მე ვიღაცას განურისხდი. ანუ ეს გარეგნული გამოვლინებაა ეს. მაგრამ შიგნით რაღაცა უდებს საფუძვლად იმ რისხანებას. ვიღაცისთვის შეიძლება რაღაცის სურვილი და უნება, ვიღაცისთვის შეიძლება ამპარტავნება, ვიღაცისთვის კიდე სხვა რაღაც. და ის ამბობს იღუმენი ნიკონი, რომ მრისხანე კაცის ლოცვა არ შეიწირება, ღმერთი არ შეიწირავს მრისხანე ადამიანის ლოცვას. ესეთ რამეს ამბობს. როგორ უყურებს ქრისტიანობა პრინციპულობას და რამდენად სწორია ადამიანი იყოს პრინციპული? გულისხმობ ადამიანებთან ურთიერთობას. პრინციპულობა პრინციპში ძალიან კარგია. გააჩნია რა პრინციპი აქვს ადამიანს. ყველაზე მთავარი პრინციპი ესაა, რომ ადამიანს უნდა მეორე ადამიანი უყვარდეს. თუ ამ პრინციპიდან ამოდის, აი აქ ძალიან პრინციპულია რა, აქ ძალიან კარგი იქნება. თუ რაღაც თავისი ახირებები აქვს, რომ ეხლა ამას ესე არ გავაკეთებ და იმან ესე როგორ მიცხრა და რაღაც. გააჩნია ხო პრინციპებსაც, ახლა ის ხო არ არის პრინციპი, რაღაც ერთი ის ხო არ არის მოცემულობა. ხო, აი რა, კი ბატონო. თუ სახარებისეული პრინციპებით მოქმედებს ადამიანი და ამას ჯიუტად მიყვება და იცავს, ეს ძალიან კარგი. თუ სახარებისეული პრინციპიდან რაღაც გვერდზე მდგომია რაღაცა, ეს უკვე შედეგს არ მოიტანს და ამახინჯებს ურთიერთობებს. ნებისმიერი სხვა პრინციპი რაც არ უნდა იყოს, დაამახინჯებს, იმიტომ რომ იმაზე უკეთეს პრინციპს, რაც სახარებაში გვაქვს ჩვენ მოცემული, ანუ ღვთისმცნებებით ცხოვრებას, ადამიანი ვერ გამოიგონებს. ვერ გამოიგონებს და ესე იგი გამოდის, რომ რა, პრინციპულობა კარგია, თუ სახარებისეული პრინციპით უდგება ადამიანი ყველას და ყველაფერს, და პრინციპულობა არ ვარგა, თუ ეს პრინციპები სახარებას ცილდება. რაც მე ყოველ შემთხვევაში ესეთ პასუხს გავცემდი და რაღაც
კიდე რა შეიძლება ვთქვა. Ну, ახლა დღევანდელი 60 კილო არის ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი და 2000 წუთით ამაზეც მინდა ვთქვა. 20 კილო დიახ. აი, მაგათ ისე გავიგია, რომ ადმინაბობს, როგორ აბა ვერ გავიგე? აი, ვთქვათ, ცოხალი დღეები გასიზრდები ქონდა ადამიანს და მე რომ შეგარიგე კარგად არის. და ამ ის დამოკიდებულება აქვს, რომ ვერ მაგადმოხი და აკმარე ის წასულის გასიზრდები ცოხალები და ნუ ახლა კარგად ვგრძნობ თავს, კარგად დაიდეთ, უკეთ ესე საჯაროთაც ამით ვთქვათ ამ ოფისის თაღაცას და ხედავ როგორი არის ამ მადლობელობარი თუ რა არის ესეთ ადამიანი ყველაფერში უნდა მადლობდეს ღმერთს. იმ სიკეთის გამო, რომ ახლა უნებრივია განსაცდელები თუ დამთავრდა, მადლიერია ადამიანი. იტყვის რომ მადლობა ღმერთო, რომ რაღაც, იმიტომ რომ ღმერთმა ხო იცის ყველას მოთმინების საზღვარი იცის. მადლობ ღმერთო, რომ აი ეს განსაცდელი დამთავრდა. რა, ახლა რომ შევხედოთ, განაჩვენ არ გიხარია განსაცდელი რომ დამთავრდება. ხო გიხარია. ახლა მაგალითად ტყეში მოხდით და წვიმა მოკლედ, არანაირი კარავი და თავშესაფარი ჩვენ არ გვაქვს. გადაიღო წვიმა, მზე ამოვიდა, გაგვათმო. გაგვალღო და არ გიხაროთ ეს. ხო უნდა გიხაროთ ეს. მაგრამ იმ განსაცდელებშიც უნდა გიხაროთ ეს. წესით, ეს ძალიან რთულია, რა თქმა უნდა, ძალიან მაღალი საზომი. მაგრამ თუ ადამიანი, წმინდა პაისი ათონელი ასეთ რამეს ამბობს, თუ ადამიანი განსაცდელებში ღმერთს მადლობს, ეს მას მოწამეობად შეერაცხება. და ერთ-ერთი ასეთი მაგალითი მოყავს. ერთ-ერთი მღვდელმთავარი გვეწიაო და ცხენზე იჯდაო და ცხენზე რო ადიოდაო თუ რო ჩამოდიოდაო, გამოუჩნდაო რომ ფეხიო მთლიანად დაწყრულებული ჰქონდაო და თუ არ ვწდები, აი მატლებიც კი ეხვიაო და ჩვენ რო დავინახეთო, მე ვხვდა რომ დავინახეთო და გვითხრაო რომ ესო ყველაზე დიდი საჩუქარია, რაც ღმერთმა გამომიგზავნა. წარმოიდგინეთ ეს. ვამბობ ადამიანი როცა მაღალ სულიერ მდგომარეობაში. იმიტომ რომ შემთხვევით არაფერი არ ხდება. აი ადამიანი თუ ამას დააკვირდება და თავის გულს დააჯერებს, რომ შემთხვევით არაფერი არ ხდება. ოღონ მაშინ დააჯერებს, როცა ეს მას ეხება. როცა სხვას ეხება, აქ შეიძლება თქვას, რომ ეს ღვთისნება და შენთვის ეს კარგია და უნდა მოითმინო და არა, სხვას რო ეხება, მაშინ კი არა. მე რომ ეხება, მე თუ მაშინ ვფიქრობ ასე, კი არ გამოვთქვამ უბრალოდ ზღვის დასანახად. აი ჩემს თავში მე ასეთ პასუხებს თუ აძლევ საკუთარ თავს, რომ ეს ღმერთმა დაუშვა, იმიტომ რომ ჩემთვის ეს უმჯობესია. რასაც ღმერთი მოგვივლენს, ჩემთვის უკეთესია, ხო ესე არ არის პატერიქში რომ. თუ ამას საკუთარ თავს დააჯერებს, აღმოჩნდება რომ მართლაც ის განსაცდელი რაღაც სიკეთეს მოიტანს სადღაც. და თუ უკვე ამის გამო მადლობს ღმერთს, ეს უკვე მოწამეობრივად ჩაი, მოწამეობად ჩაითვლება. აი ამაზე ალაპარაკ. ყველაფრისთვის თუ მადლობს ღმერთს. სიკეთისთვისაც და განსაცდელისთვისაც. ნახეთ, იობი როგორ ამბობს. იობს ხო 1000 გვარი განსაცდელი შეემთხვა. იობ მრავალნებული, მრავალტანჯული იობი. თავის ძოლი რო ეუბნება, რომ ბარემო დაგმე ღმერთიო და ბოლოს მოგიღებს და ასე და ასე. ეუბნება, რომ თუ ღმერთისგან კეთილი მივიღეთო, განა ბოროტი არ უნდა მივიღოთო, ყველაფერი უნდა მივიღოთ, რასაც ღმერთი მოგვივლის. და სოლომონ ბრძენი ამბობს, აი ზოგჯერ ესეთი რამე ხდება ჩვენს თავს, რომ განსაცდელი რომ მოგდის, ძალიან მწუხარებთ, ესე იგი, და მომავალი გვეჩვენება ძალიან მოღრუბლულად, ესე იგი, ძალიან შავბნელად, რაღა იქნება, რა გვეშველი. სოლომონ ბრძენი ამბობს, რომ ჩვენ, როდესაც სიხარული გვაქვსო, გავიწყდებაო, რომ განსაცდელები გქონდაო და კიდევ შეიძლება იყოს განსაცდელები, ეს გავიწყდებაო. და როდესაც მწუხარება გვაქვსო, გავიწყდება, რომ ჩვენ ცხოვრებაში სიხარულის დღეები იყო და რომ კიდე იქნება ეს სიხარულის დღეები. ამიტომ ჭიშიც იმედიანი იქნება, ასე თუ ფიქრობს კაცი და ხინში კიდე თავშეკავებული იქნება. შეიძლება დღეს ზეიმია, მაგრამ იცის, რომ გუშინ განსაცდელი იყო და ხვალეთ შეიძლება განსაცდელი იყოს. ეს თუ სოფელი ხო ცალებადი, აქ მუდმივი არაფერი არ არის. არ ვიცი,
ბოლოს ეგ შემიძლია თქვა. მეორე დაბადებასაც ადამიანის ფორმა განსაცდელი. როგორ? მეორე დაბადებას ადამიანის განსაცდელი. ხო. წინა მომში მე აი ამ ბოლო დროს რასაც ვაკვირდები ჩემს თავზე რა განსაცდელებით მოიწავო ხოლმე ხვდები რომ ეს მე უკეთეს საქმეს აკეთებს საბოლოო ჯამში. იმ დროს კი ძალიან არ მინდა ხოლმე ეს რო იყოს. მაგრამ ჩემი სისუსტის გამო მე არ მინდა ხოლმე ეს რო იყოს მაშინ. მაგრამ მე რო გაივლის ხოლმე დრო მე ხვდები რომ ამა რაღაც კარგი მოიტანა. თუმცა კიდე რა თქმა უნდა იმ წუთში მიჭირს რომ აი ეს განსაცდელი. არა ნელ-ნელ ალბათ ამითიც სწავლობ რაღაცებს. როდესაც ადამიანი მუდამ თვით კრიტიკაშია და ამის გამო უამრავი კომპლექსი უჩნდება. ამათ რითი აღსნით და რა ხქია? თუ არ ხდება ეს რაღაცა საუბარი ქონდა რაღაცა ვიდეოსთან დაკავშირებით იყო, აღარ მახსოვს, თქვენ ხო არ გახსოვთ. რაღაცაზე იყო საუბარი. ადამიანი რომ თავის თავს ადანაშაულებს რაღაცას. მოკლედ, ადამიანი თუ ყოველთვის თვით კრიტიკულია, ეს ძალიან კარგია. ცუდი არ არის. ოღონ კომპლექსი კიდე სხვა რაღაცა არის. ადამიანი თუ საკუთარ შეცდომების მიმართ არის კრიტიკული, ეს ძალიან კარგი. იმიტომ რომ ამითი ის შეძლებს რომ განვითარდეს. შეძლებს რომ განვითარდეს. თუ ადამიანი მხოლოდ თავისი მიღწევებით ამოყობს, ის ვერ განვითარდება. არამედ უნდა შეამოწმოს რა შეეშალა, სად შეეშალა. ვიღაცა რო შენიშნას მისცემს, კი არ გაღიზიანდეს, არამედ დააკვირდეს რა უთხრეს. როდესაც გაძაგებენო, დაფიქრდიო, ილია ჭავჭავაძე ამბობს. როდესაც გაქებენო, ყური წაუყრუეო. ჩვენ სამწუხაროდ პირიქით ვართ. როდესაც გაძაგებენ, ყურს წაუყრუებთ. ამის მოსმენა ჭირივით გვეზარი. მაგრამ როდესაც გაქებენ, ოი, კარგია ყოფნა. და რო დავაკვირდეთ, ასეთ რამეს ამბობს. წმინდა დედა სვინკლიტიკია, ასეთი ძველი დიდი წმინდანი არსებობს. და ნახეთ რას ამბობს. ადამიანს ადარებს სანთელს. და ქებას ადარებს იმას, რომ სიცხეში შეიტანო ეს სანთელი. როდესაც გაქებენ, ეს სანთელი დნება ამით, ფორმას კარგავს. და როდესაც გამხილებენ, რაღაც გაძაგებენ, ეს არის, რომ სანთელი სიცივეში დატოვა. ის ფორმას ინარჩუნებს სიცივეში. ანუ ადამიანი თავის სულიერ სახეს არ კარგავს. თავის ქრისტიანულ სახეს არ კარგავს, როდესაც აძაგებენ. თუ ის სწორად უყურებს, რა თქმა უნდა, ამ მოვლენას. და როდესაც აქებენ, ის ლღვება და ფორმას კარგავს. ანუ შენ შეიძლება გავხარო ქრისტიანი ხარ, მაგრამ რომ გაქებენ და რაღაცა ნენელა ფუჭდები და შენი სულიერი სახეც იკარგება. ჩვენ კი გვიყვარს, რომ გაქებენ. გულის სიღრმეში ახლა რაბა დავფიქრეთ, ხო გვსიამოვნებს ხოლმე, რომ გაქებენ, არა? მაგრამ საბოლოო ჯამში ეს შედეგს კარგს არ მოიტანს ხოლმე. თუმცა არსებობს ასეთი ტერმინი შესახელება. შესახელება შეიძლება ბოლომდე ქება არ იყოს. შეიძლება რაღაცა საქმე რაც შენ დაიწყე, მოგიწონონ და თქვა რომ აი რა კარგია, კარგად აკეთებ. ოღონდ ეს იმიტომ გააკეთონ რომ შენ კიდე უფრო კარგად გააკეთო საქმე. და ამან შეიძლება არ დაგაზიანოს. ანუ სადღაც ადამიანს ესეც ჭირდება. ვაისი ათონელი ამბობს, რომ ცოტაოდენი ამპარტავნებაო ადამიანს ჭირდებაო, მით უმეტეს ახალგაზრდას, რომ ამანო ეგრეთ წოდებული, აი, რაზგონი ააღებინოს. სტიმული, ხო, აი, ცოტა ბიძგი მისცეს. და მერე უკვე გააგრძელოს გზა. და თუ ეს არ იქნება, რაღაც ცოტა ის არ იქნება, რომ ვიღაცა დაინახავს, რაღაცას აკეთებს, შეიძლება ვერ დაიწყოს. ხო, ეს უნდა მეთქვა კიდევ და რამდენია ძალიან ხო არ. ძალიან მოკლედ ვიტყვი მაშინ.
ну ак моциколе павле коринтелებს მიმართავს ეს коринтелები ახლა სანამ ამას წავიკითხა უნდა ვთქვა ესეთი რაღაცა коринтелები იყვნენ წარმართები коринთო საბერძნეთის ქალაქი იყვნენ წარმართები და ამათ ეუბნება რომ ნუ იქნებითო მე თანამეუღლე ურწმუნოთა ან ურწმუნოს ნუ მოიყვან ვინც ქრისტიანი არ არის მას ნუ მოიყვან ან ნუ გაყვები იგივე იმიტომ რომ რამე თუ რაი მოხდება სიმართლისა და უსჯულოებისა. რა საერთო აქვს? რა მოყრობა აქვს სიმართლეს და უსჯულოებას? ანუ რაი შეტყვება ქრისტესი ბელიარისთან? ანუ რაი ნაწილუც მორწმუნესა უსწმუნოსთან? და რა საერთოა რა სწორებაო ღმერთის ტაძარსა და კერპებს შორის? ანუ რაზეა ლაპარაკი ცით? შენ რო ქრისტიანი ხარ? იმ ურწმუნოსთან ერთად ოჯახი არ უნდა შექმნა კერპთაყვანის ძემელთან. სხვაგან ამბობს კორინთელთა მიმართ ეს მეორე ეპისტოლეა მეექვსე თავი და პირველი ეპისტოლეს მეშვიდე თავში ასეთ რამეს ამბობს რომ იქაც ეუბნება რომ არ უნდა დაოჯახდე ურწმუნოზე. მაგრამ თუ უკვე დაოჯახებული ხარ ურწმუნოსთან და მერე მოხვედი რწმენაში, მაშინ არ უნდა დატოვო ის. იმიტომ რომ შეიძლება ისიც მოექცეს შენი რწმენით. მაგრამ ახლა ჩვენ შემთხვევაზე რომ გადმოვიტანოთ, რა შეიძლება რომ ვთქვათ. ორი ადამიანი, რომელიც არაეკლესიურად ცხოვრობს ორივე. და თუ ერთი ეკლესიური გახდა, კი არ უნდა დატოვოს ის არაეკლესიური მეუღლე. არამედ პირიქით, მას მაგალითი უნდა მისცეს, მისთვის სილოცოს და ვინ იცის ისიც მოექცეს და რამდენი შემთხვევა ყოფილა. მაგრამ თუ ადამიანი ეკლესიურად ცხოვრობს, ან სულის ხსნაზე ფიქრობს, უნდა ეცადოს, რომ არ დაოჯახდეს იმ ადამიანთან, ვინც უკვე იცის, რომ არა ეკლესიურად ცხოვრობს. და ბევრი შემთხვევებია, ჩვენ ტაძარშიც მოხდა. ფიქრობენ, რომ მერე მოიყვანენ ტაძარში და სინამდვილეში კი თვითონ მიდიან უკან. იმიტომ რომ ჯერ შენ გიჭირს ერთ ადამიანს, რომ მოხვიდე ტაძარში და ვის მოიყვან. ეგ არის ძალიან სისულელია მოკლედ ამაზე ფიქრი, რომ მე ხა დაოჯახდები და მე ჩემ მეუღლესაც ვატარებ ტაძარში. ატარებ რა ცურვის წრე. ფეხბურთია რომ ბავშვი მიყვანო და ატარებ. ვერ ატარებ. ერთი მოძღვრე იყო, რომ ხალხო ჯვარჩა მომიგო ქრისტიანი გახდე ხოლმე. რატო ამბობ ამას რომ შენ გოლგოთაზე მიდიხარ. შენი ჯვარი მიგაქვს და გინდა ისეთი ვიღაც, ვინც აი ამ ჯვრის ტარებაში შენთან ერთად გაერთიანდება, იმასაც რომ მოაქვს. და ხან შენ ჩაიმუხლები, ხან ის ჩაიმუხლება და რომელსაც როდის დაგჭირდებათ შველა, ის მეორე უნდა ხელი წაგიკრას, მოგეშველოს. და ეხა შენ წარმოიდგინე, შენ თუ გოლგოთაზე ჯვარი მიგაქვს და იმას სადღაც სხვაგან მიაქვს უკან ჯვარი, არადა თქვენ ერთნი ხართ. ერთ ქორწინება ხომ მაგას ამბობს, რომ ერთნი ხართ. ეხლა წარმოიდგინეთ, ურემის ერთ თავში ერთი შეება და მეორეში მეორე ხარი. რანაირად იქნება? ხო ვერ იქნება, სადწავ. რომელიც უფრო ძლიერი აღმოჩნდება, იქით წავა, ოღონდ ნელ-ნელა წავა. თუ ის წოთისოფლის სული, რომელშიც ჭარბობს, ის უფრო ძლიერია, ამასაც ნელ-ნელა ჩაითრევს და დარჩებიან ორივენი სახში. და ვერც ერთი აღარ მოვა. და თო ეს ძლიერია, ძლიერი რას გულისხმობ ახლა? დიდი მაგალითის მიმცემი შეიძლება იყოს და ამის მაგალითმა ის გადაწონოს ყველაფერი. მოსწონდეთ სახში ამის ქრისტიანობა. ლოცულობდეს თავისი მეუღლისთვის თუ შვილებისთვის და ყველასთვის ოჯახ. ერთი მლოცველიც როა ოჯახში, ეს უკვე ძალიან კარგი. ამ ოჯახს ეს ლოცვა ეფინება. ეს ძალიან დიდი მადლი ოჯახში თუ ერთი ადამიანი მაინც მლოცველი. და რამდენჯერ ყოფილა ბავშვი მოსულა ტაძარში, ის ლოცულობს სახლში და მე შეიძლება დედაც მოსულა, მამაც მოსულა. მამა გედეონი ამბობს ხომ ადრეო ასე იყო, კაცი მიდიოდა ტაძარშიო, მე ცოლშვილი მიყავდა და ყველა მორწმუნე იყო. და დღეს რა ხდება? დღეს ბავშვი გაიკლებს ესე ტაძრამდე გზას, ახლა დედა ფიქრობს, არ დადის ჩემი შვილი, ახლა დედა მივა. ახლა კაცი ფიქრობს, ეს ჩემი ცოლშვილი სასტატიან და მე ისიც მოდის. ეხა პირიქით არის. მაგრამ ეს ხორციელად, მაგრამ
იმ ბავშვის ლოცვა შეიძლება ბევრი რამე შეცვალოს ოჯახში. აი ამაზე ელაპარაკი. მაგრამ მორწმუნე კაცი თუ მორწმუნე ქალი უნდა ეცადოს, რომ თავისი ცხოვრება ისე მორწმუნეს დაუკავშიროს. იმას, ვინც მისნაირად ფიქრობს. მისნაირად ფიქრობს სულის გადარჩენას და ფიქრობს, რომ ეს ოჯახის დაუწყოთი სოფლისი ყველაფერი არა. ეს არის გარკვეული პერიოდი, არ არის მარადიული. თუმცა ეს ურთიერთობა ეს მარადიული, ეს ოჯახის სიმკიცრე. მაგრამ ეს მაინც გზა არის, ისევე როგორც მონაზნობა არის გზა. ასე რომ უნდა დაუკავშიროს ადამიანმა თავისი ცხოვრება ისეთ ადამიანს, ვინც ცდილობს, რომ სული გადაირჩინოს. თუ არა და გაუჭირდება ძალიან გაუჭირდება. ისედაც ახლა წარმოიდგინეთ, აი შენ მორწმუნე კაცი ხარ თუ მორწმუნე ქალი ხარ, მიგიხარია, რომ ტაძარში მიხვიდე, მაგრამ ნახევარი გული უკან ქცევა სახლში, რომ ეს ცენის ხები რო არ მოდიან. იმ გზაზე რო არ მოდი. ძალიან გტკიო ამის გამო. ჩვენ ვერავის ვერ გადავარჩენთ, ესე იგი, რა დაოჯახდები და მერე მოვიყვან ტაძარში და ამაზე არ უნდა იფიქროს კაცო. ის კი არა თავისთავად ვერ მიყავს ადამიანს, ხო და მითუმეტეს ის ოჯახური ის რომ დაგეკისრება, მერე ოჯახში რომ სხვაგვარად ფიქრობენ, შენ რომ ტაძარში მიდიხარ უსიამოვნება რომ იწყება, ხო არის ესეთი რაღაცები, ჩვენ ხო გაგვიგია რა, პატარა რაღაცასაც უკვე დიდად აღიქვავენ. შეიძლება რაღაცა ერთი ნივთი ასე კი არა, ასე იდოს, მაგრამ აი შენ რო ტაძარში წახვედი და ეს რო ასე დადე და ასე არ დადე, უკვე პრობლემაა. რა სად მიდიოდი, თუ ეს ასე იყო და აქეთ არ იყო გადმოძებული, ხო გესმით რა შეესაბ. შეიძლება მეზობელთან გავიდეს ადამიანი, ერთი ორი საათი იჭორაოს, მაგრამ იქ არ უთხრა, რომ ეს რო ასე იყო, ასე რატო არ გადმოდე და გასაკეთებელი რეკო რატო წახვედი, მაგრამ აი ტაძარში რო მიდის, ეს სულიერი ბძოლა ეშმაკიცხო, აგულიანებს იმურწმუნო მეორე ნახევარს, რომ შენ ეს რატო გააკეთე. თუმცა რა თქმა უნდა არიან ისეთი მეორე ნახევრები, რომ თვითონ შეიძლება არ დადიან ეკლესიაში, არ მოდიან, მაგრამ მეუღლეს ხელს უწყობენ, რომ წადი, ილოცე ისაკენ. ეგეც უკვე აქეთკენ გადმოდგმული ნაბიჯი. ეს რო ეხმარება ამას სულიერ ცხოვრებაში, ეგ უკვე ძალიან ბევრს ნიშნავს და თავის დროზე აი ამ მადლმა შეიძლება ისიც მოიყვანოს. აქ დავამთავრეთ, აბა მადლობა ღმერთს ყველაფრისთვის.